წყალი, კიდი წყალი. ბილ წყალი. მიდი! მიდი. ჯერ ამით ითამაშე. ხარაშა. ალა მანქანა ზივა. აბუქსავე. იცი რა არის აბუქსავე? აი ვერ ამოდის ტალახიდან, რო ვერ ამოდის და წვალობს, წვალობს. წვალობს? წვალობს, ხო, ამოსვლა და ვერ ამოდის. გაიჭედა წყალში. აა, და ბუქსავს. ვატო. იო, ვიცი რატო გაიჭედა და რატო შეძრა იქ, ხო? ხო, ვატო. ნუზა, ბაზანო, ალო, ალო. აა, 112 დავრეკოთ? ხო. 112-ზე დავრეკოთ და დახმარება ვთხოვოთ. ხო, ალო, ალო. მერე მოვა. იუ, იუ, იუ. ტო, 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 კოი. შემთხვევით მოხდი, შემთხვევით. ხარაშო. პრიცეპკა, პრიცეპკა გაუკეთე, სად არის პრიცეპკა? აი ეს აიღე და ეს დაიხვა. აი ეს აი ამით ამოიყვანე. ალალი. ძურავს, აი წყალში. აი წყალი დოხია. ხო, წყალში ჭირო. მინდა კიდი წყალი. აი, მოვიტა.